და ეს წყალი საიდან მოდის? ჩვენ ახლა აქ ჭები გვაქვს, საკუთარი ჭები გვაქვს და იმას ახوارობ და ყოველ იმაზე ვასინჯინებთ და კარგია ჩვენი წყლები და. ვის ასინჯინებთ რამდენ ხანში ერთხელ ასინჯინებთ? აი გორში ლაბორატორიებში ვასინჯინებთ ხო. და ბურღული მაქვს მე წასეება ტრუბა მაქვს წასული 9 მეტრაში და იქიდან ამოდის წყალი იმას ახმარო მე ეს. მოტორი აკაჩავებს. ხო, მოტორი აკაჩავებს. ყვიავში არის შეიძლება იყოს 1-2 ჭაი, მეტიაც იქნება იქ. ჭაბურღილებია. ხო, ჭაბურღილებია სულ. ხო, კრანები აქვს ყველას, მანდაც აქერესიც აქვს. აი, ყვიავში არა წყაროები. ბაშინების გამო. ხო, არა წყაროები მაგ არ არის. ყვიავში სამი ბაშინები გაკვირას. ხო, კრანები აქვს მანდაც აქერესიც აი გაყოლება. ქიტლიშიც ეგრე არის. საერთოდ ზეცოფლებში. ზეცოფლებში ეგრე არის. ქიტლიშიც მარტო აი კარალეთი გარეჯლები ჩვენთან არის წყაროები. მედგანაცად არა. აი რაღაცნაირი აი არასასიამოვნოა. ფილმში შეამჩნია გუჯინჭინა მეზგავშინჭინა იგი. გიმოდე? აი არა უსიამოვნო გემსუნია აქ, არ არის გემრიელი წყალი. უნდა გაფიქრონ რაღაცა, მაგრამ როგორ შეიძლება. კიაყელები ბევრჯერ გამოყვა 11 წელში. როდის შეამჩნიეთ? საფუში რა. ესე 3-4 თვის წინ. ძირითადად კარალეთის საკრებულოში რაც სოფლები შედის, ყველას თავისი ალტერნატიული ჭა აქვს. ყველას თავის ოჯახს. და რო თქვა რომ რამე წყლის მილიდან გამომდინარე ეგეთი პროექტი არ არსებობს ამ ეტაპზე, მაგრამ ეხლა დაწყებულია ახალი პროექტი, რომელიც უკვე წყლების კომპანია შემოვიდა. ამ სამივე სოფელში მიმდინარეობს წყლის პროექტის განხორციელება. ალბათ 1-2 წელიწადი დაჭირდება, მალე დამთავრდება და ადამიანი ყველა მოსახლე მიიღებს გაფილტრულ და გაქრული წყალს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქართლის სტუდიას, მე ჟურნალისტი საბა ციციკაშვილი ვარ. გორის მუნიციპალიტეტის 5 სოფელში სასმელი წყალი დაბინძურებული აღმოჩნდა. სინჯები სულ 8 სოფელში იქნა აღებული. კვლევა სამოქალაქო განვითარების ახალგაზრდულმა ცენტრმა ჩაატარა. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი სწორედ სამოქალაქო განვითარების ახალგაზრდული ცენტრის ხელმძღვანელი შოთა ფუჩუკურია. მოგესალმებით ბატონო შოთა, თქვენი კვლევა უბრალოდ გამოქვეყნებულია ქართლის ამბების ვებგვერდზე. მიმოხილულია ის ვითარება, რაც დაგხვდათ თქვენ აღნიშნულ სოფელში. მოგიყევით უფრო დეტალურად ამ კვლევისა და მისი შედეგების შესახებ. კი ბატონო, მოგესალმებით და მადლობა ამ საკითხით და ინტერესებისათვის. გეტყვით, რომ ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს პროექტს USAID-ის სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის პროგრამის მხარდაჭერით და სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ გორის მუნიციპალიტეტის 8 სოფელში გავაკეთეთ ასე ვთქვათ სასმელი წყლის ლაბორატორიული ანალიზი, კონკრეტულად ქიმიური და მიკრობიოლოგიური ანალიზი და ეს სოფლები არის ბროწლეთი, ტყვიავი, ტირძნისი, ფხვენისი, კარალეთი, ქიწნისი, ქვემოხვიტი და შავშვები და აი ამ 8 სოფლიდან 5 სოფლის შემთხვევაში ლაბორატორიიდან მოგვივიდა პასუხი, რომ სასმელი წყალი არის დაბინძურებული და რა თქმა უნდა სხვადასხვა მაჩვენებლებია და ხარისხით არის ეს წყალი დაბინძურებული, თუმცა 5-ვე შემთხვევაში არის რეკომენდაცია, რომ არ არის სასურველი, ასე ვთქვათ, ამ წყლის მოხმარება ადამიანების მიერ, როგორც ვთქვათ, დასალევად, ასევე სასოფლო-სამეურნეო სამუშაოებისათვის. ეს არის ვთქვათ ის 5 სოფელი, რომელიც მინდა რომ ეხლა გითხრათ კონკრეტულად, რომლებშიც დაფიქსირდა ეს დაბინძურება, ესენი არის კარალეთი, ტყვიავი, ტირძნისი, ბროწლეთი და ქვემოხვიტი. აი ამ 5 სოფლის შემთხვევაში გვაქვს დაბინძურება და მინდა რომ ამ 5-დან კიდევ გამოვყო 2 სოფელი, სადაც კიდევ უფრო მაღალი მაჩვენებელია დაბინძურებელს, ეს არის სოფელი ტყვიავი, სადაც მიკრობიული დაბინძურება დაფიქსირდა, კერძოდ კოლიფორმული ბაქტერიები და მეორე სოფელი ეს არის ქვემოხვიტი, სადაც ასევე დაფიქსირდა როგორც კოლიფორმული ბაქტერიები, ასევე ფეკალური სტრეპტოკოკი. შესაძლებელია ეს ტერმინები მაყურებელს ბევრს არაფერს ეუბნებოდეს, თუმცა ასე ვთქვათ, მაღალკვალიფიციური ლაბორატორიის მიერ, რომელმაც უშუალოდ ეს ანალიზი გააკეთა, ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ მოწოდებული რეკომენდაცია, რომ მოსახლეობისთვის არ არის სასურველი ამ წყლის მოხმარება. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ შესაბამისი ზომები არის მისაღები იმისათვის, რომ ეს დაბინძურებული წყალი არ მიეწოდებოდეს მოქალაქეებს.
ეს სოფლები როგორ შეარჩიეთ თქვენ რატო გახდა? ჩვენთვის პრიორიტეტული იყო საოკუპაციო ხაზის მდებარე დაარსებული, ასე ვთქვათ, სოფლები, გვინდათ ამ სოფლებში ჩაგვეტარებინა, სწორედ ამიტომ უმეტესობა მათგანი არის სწორედ აი საოკუპაციო ხაზის სიახლოვეს არსებული სოფლები და ძირითადად ამ ნიშნით მოხდა შერჩევა ამ სოფლების. ეს წყალი ჭაბურღილებიდან, წყაროებიდან ესეც ახსნა. კი ბატონო, არის სოფლები, რომლებშიც უმეტეს შემთხვევაში სწორედ ჭაბურღილებიდან ხდება სასმელი წყლის მიწოდება, თუმცა არის სოფლები, სადაც ეგრეთ წოდებული წყაროს წყლები არის, სადაც როდესაც თქვათ სათავე ნაგებობებია მოწყობილი და მშენებული რეზერვუარიდან ხდება მიწოდება მოქალაქეებისათვის. მაგალითად, ქვემო ხვითის შემთხვევას გეტყვით, სადაც სოფლის ნაწილს მიეწოდება ჭაბურღილიდან, ხოლო მეორე ნაწილს მიეწოდება სწორედ ეს წყაროს წყალი სოფელ ნიკოზიდან და აი ამ ქვემო ხვითის შემთხვევაში ჩვენ ავიღეთ ნიმუში სწორედ აი ამ წყაროს წყლის, რომელიც მოდის ნიკოზის მხრიდან და აი ამ წყაროს წყალში არის საკმაოდ მაღალი, ასე ვთქვათ, დონის დაბინძურება. რაც შეეხება ჭაბურღილის წყალს? ჭაბურღილის შემთხვევაშიც, ჩვენ ქვემო ხვითის შემთხვევაში ჭაბურღილის ნიმუში არ აგვიღია სინჯი, თუმცა სხვა სოფლებში, სადაც ხდება ჭაბურღილიდან მიწოდება, იქაც დაფიქსირდა სწორედ საკმაოდ მაღალი ხარისხი დაბინძურებისა, ამიტომ საჭირო არის რომ თქვათ აღმოიფხვრას ეს დაბინძურების წყარო. ჩვენთვის რთულია იდენტიფიცირება თუ საიდან ხდება ეს დაბინძურება, თქვათ ეს არის, არ ვიცი, თვითონ ჭაბურღილის, თქვათ რეზერვუარი, სადაც ხდება თავმოყრა წყლის თუ რაიმე უშუალოდ აღების წერტილიდან. ამისთვის უკვე არის სამესი დამატებითი სამუშაოები გასაწევი, რაც წესით მუნიციპალიტეტმა უნდა უზრუნველყოს. თქვენ რეკომენდაციებიც შეიმუშავეთ და ვინ არის ადრესატი ამ რეკომენდაციების და რას გულისხმობს ეს რეკომენდაციები? ეს რეკომენდაციები მოგვაწოდა იმ, ასე ვთქვათ, ლაბორატორიამ, რომელმაც გააკეთა ეს ანალიზები. ეს არის ნათაძის სახელობის სანიტარიის, ჰიგიენის და სამედიცინო ეკოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი. მათ მოგვაწოდეს ეს რეკომენდაციები და ეს ამ რეკომენდაციების ადრესატი, რა თქმა უნდა, არის ადგილობრივი ხელისუფლება, თვითმმართველობა გორის მუნიციპალიტეტის, რომელიც არის, ასე ვთქვათ, პასუხისმგებელი სოფლებისათვის ხარისხიანი წყლის მიწოდებაზე. აქედან გამომდინარე, თუ კი ვთქვათ, აი ამ ჩვენ კვლევით დაინტერესდება ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, ჩვენ მზად ვართ მათ მივაწოდოთ ეს კვლევის შედეგები და უკვე დამატებითი შემდგომი ეტაპები, რაც ვთქვათ, გასაწყევია იმისათვის, რომ აღმოიფხვრას ეს დაბინძურების წყაროები, სწორედ მუნიციპალიტეტის პასუხისმგებლობის საკითხია, მათ უნდა უზრუნველყონ ამ სამუშაოების განხორციელება. ეს კვლევა მათგან დამოუკიდებლად. დიახ, ეს ამ პროცესში ადგილობრივი ხელისუფლება არ ყოფილა ჩართული, ჩვენმა ორგანიზაციამ ჩაატარა. თუმცა, როგორც წეგან ვახსენე, ჩვენ მზად ვართ მათ გაუზიაროთ ეს კვლევის შედეგები, იმისათვის, რომ თქვათ, გქონდეთ ინფორმაცია თუ რომელ სოფელში რა ვითარება არის. და თქვენმა ორგანიზაციამ ეს სამუშაოები როგორ გააკეთეთ? თქვენი შესახებაც რომ მოყვეთ? ჩვენ კი ბატონო გეტყვით, ვახორციელებთ პროექტს USAID-ის სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის პროგრამის მხარდაჭერით, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ერთი მხრივ გორის მუნიციპალიტეტში ახალგაზრდებისათვის ჩავატარეთ ტრეინინგი, ერთგვარი ასე ვთქვათ, ცნობიერების ამაღლების მიზნით, ამ წყალმომარაგებასთან და მასთან დაკავშირებული პრობლემების შესახებ, ხოლო მეორე მხრივ გავაკეთეთ აი ეს კვლევა, ლაბორატორიული კვლევები განვახორციელეთ და გარდა ამისა, ჩვენ ახალგაზრდებთან როდესაც გქონდა ტრეინინგი, მათ მივაწოდეთ ინფორმაცია იმ მექანიზმების შესახებ, რაც არსებობს თვითმმართველობის კოდექსში, თუ როგორ შეუძლიათ მოქალაქეებს მონაწილეობა მიიღონ, თქვათ, ადგილობრივ დონეზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და აი ეს პრობლემა არის სწორედ იმ, ასე ვთქვათ, შეიძლება ჩავთვალოთ, ეს არის ისეთი სახის პრობლემა, როდესაც თქვათ, მოქალაქეებს შეუძლიათ რომ თავად ჩაერთონ, ასე ვთქვათ, ამ პრობლემის მოგვარების პროცესში იმ კუთხით, რომ მიმართონ მუნიციპალიტეტს, რომ მან ამ უკანასკნელმა მიიღოს შესაბამისი ზომები და სამუშაოები გასწიოს, რათა მათ ამ ადამიანების სოფლებში მოგვარდეს აი ეს სასმელი წყალთან დაკავშირებული პრობლემა. მაგალითად ერთ-ერთი მექანიზმი ასეთი, რომელიც უზრუნველყოფს მოქალაქეთა მონაწილეობას თვითმმართველობაში, არსებობს კანონით, ასე ვთქვათ, გარანტირებული, ეს არის პეტიცია, მაგალითად, რომელიც შეუძლიათ რომ ამ ადამიანებას შეადგინონ, ხელი მოაწერონ სოფლის მოსახლეობამ და მიმართოს ამ პეტიციით უკვე ადგილობრივ თვითმმართველობას და ეს ადგილობრივი თვითმმართველობა არის ვალდებული, რომ მან მოახდინოს რეაგირება ამ პეტიციაზე და მიიღოს შესაბამისი ზომები ამ პრობლემების აღმოსაყრელად.
და ასევე არსებობს სხვა მექანიზმებით, რა თქმა უნდა, ადგილობრივ თვითმმართველობასთან დაკავშირებით, რითაც შეუძლიათ ისარგებლონ ადამიანებმა და ასე ვთქვათ, ხელისუფლებას ასე ვთქვათ, გარკვეულწილად დაიძურონ და მოსთხოვონ, რომ მან მიიღოს შესაბამისი ზომები ამ პრობლემების აღმოსაყრელად. თქვენ დასაწყისში თქვით, რომ ამ წლის მოხმარება რამდენიმე სოფელში არ შეიძლება სამეურნეო დანიშნულებისთვისაც. რას გულისხმობთ? ჩვენ გვაქვს ასეთი რეკომენდაცია სწორედ ლაბორატორიიდან. არსებობს საქართველოს მთავრობის დადგენილება 2014 წელს დათარიღებული, რომლის თანახმადაც დადგენილია ტექნიკური რეგლამენტი, თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს სასმელი წყალი და ზოგადად ადამიანის მიერ მოხმარებოდი, თქვათ, როგორც მისთვის სასმელად, ასევე სასოფლო სამეურნეო დანიშნულებით. აი ამ ტექნიკურ რეგლამენტით განსაზღვრულია ის, ასე ვთქვათ, დადგენილია უბრალოდ ის ტექნიკური პარამეტრები, რასაც წყალი უნდა აკმაყოფილებდეს და ლაბორატორიის მიერ მოწოდებული, ასე ვთქვათ, ინფორმაციის თანახმად ამ 5 სოფელში ეს წყალი არ აკმაყოფილებს აი ამ ტექნიკურ, ასე ვთქვათ, რეგლამენტს და მის მოთხოვნებს შესაბამისად ლაბორატორიის, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია არის, რომ არ მოხდეს არც, ასე ვთქვათ, სასმელად მისი გამოყენება და თქვათ შეიძლება რომ თქვა იგივე პირუტ ტყვის თუნდაც თუ პირუტ ტყვის თუ მოხდება მისი, ასე ვთქვათ, გამოყენება, ასევე შეიძლება იყოს ესეც, ვთქვათ, გარკვეული რისკი. საშიში. ჩვენ როდესაც გამოვაქვეყნეთ ეს ინფორმაცია, კომენტარებში მოქალაქეები გვწერდნენ, რომ სხვაგანაც შეამოწმონ და სხვა ადგილებშიც არის ეს. რა სამუშაოების ჩატარება გიწევს, ანუ რამდენად ძვირია ეს ამ სამუშაოების ჩატარება და რატომ არ შეიძლება სხვა სოფლებშიც ჩატარდეს? ხო, ჩვენი პროექტი არის დიდი პროექტი, ასე ვთქვათ, ანუ ფინანსურად ჩვენ გარკვეულწილად შეზღუდულები ვიყავით, აქედან გამომდინარე, ფიზიკურად ვერ შევძელით, რომ 8 სოფელზე მეტში ჩაგვეტარებინ ასეთი კვლევა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი არის, რომ ყველა მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში კეთდებოდეს ასეთი ლაბორატორიული კვლევა სასმელი წყლის. იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ, ყველგან არსებობს, თქვათ, ასეთი რისკი, რომ დაბინძურება ხდებოდეს დაბინძურებული წყლის მიწოდება მოსახლეობისათვის. ამ შემთხვევაში უკვე მე ვფიქრობ, საჭირო არის, რომ მუნიციპალიტეტი ჩაერთოს ამ პროცესში და მან საკუთარი რესურსებით შეეძლოს, თქვათ, სხვა სოფლებშიც გაკეთება ასეთი ანალიზის. რამდენად მხოლოდ მუნიციპალიტეტის მიერ ჩატარებული კვლევები რამდენად შეიძლება იყოს სანდო ან რამდენად ხშირად უნდა ჩატარდეს ეს კვლევები? ხო, მე გამიჭირდება ახლა ამაზე იმის თქმა, თუ რამდენად არის თუ არა სანდო მუნიციპალიტეტის მიერ ჩატარებული კვლევები, ამას წესი როგორც წესი პასუხისმგებლობაც მათ ეთისრებათ, მოვლაპატრონებაც მათ ეთისრებათ და შეიძლება რაღაცნაირად თვითონ შემსრულებლებიც და მონიტორინგის შემსრულებლებიც ერთ და იგივე ორგანიზაცია. მესმის, მაგრამ ამ შემთხვევაში, თვითონ მუნიციპალიტეტი ლაბორატორიული და მას რა თქმა უნდა ვერ გააკეთებს, ესეთ ეს რომელიმე ლაბორატორიამ უნდა გააკეთოს ტექნიკურად ეს სამუშაოები. არა, სინჯების აღების დროს როგორ ხო, რთულია ცოტა ამის, ასე ვთქვათ, ამას სინჯების აღება როგორ ხდება? წესით ამას სინჯის აღებას აქვს გარკვეული დადგენილი წესი. რომელიც ჩვენ შემთხვევაში იყო დაცული, ანუ ხდება, ვთქვათ, დეზინფექცია თვითონ ონკანის საიდან პირველ რიგში საიდანაც მოდის წყალი, შემდგომ რამდენიმე წუთით ხდება მისი გახსნა, რომ ვთქვათ, თუ კი რაიმე დაბინძურება შიგნით ონკანში გამოვიდეს ეს და ამის შემდგომ ხდება უკვე სპეციალურ ჭურჭელში წყლის ამ სინჯის აღება და მიწოდება ლაბორატორიისათვის, ხო? რაც შეეხება ახლა მუნიციპალიტეტის მიერ ჩატარებულ ამ ანალიზს მე გამიჭირდება იმის თქმა სანდო არის თუ არა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ ცოტა კანონმდებლობასთანაც გვაქვს პრობლემა, ალბათ შესაძლებელი არსებობდეს რაიმე, არ ვიცი, სამსახური დამატებითი, რომელიც თქვა შეიძლება იყოს არა მუნიციპალური, არამედ სხვა უწყებისთვის დაქვემდებარებული, რომელიც მუნიციპალიტეტისგან დამოუკიდებლად შეიძლება აწარმოებდეს ამ კვლევებს და მათი, ასე ვთქვათ, მიერ დადებული ეს ანალიზის შედეგები შეიძლება ვთქვათ მეტად სანდო იყოს ვთქვათ გარკვეული ადამიანებისთვის, ხო? თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე თუნდაც მუნიციპალიტეტმა რომ გააკეთოს ესეთი ანალიზი, კარგი იქნებოდა სხვა სოფლებშიც იმისათვის, რომ ვთქვათ მოსახლეობას კონდეს ინფორმაცია, რა ხარისხის სასმელი წყალი მიეწოდება მათ. ერთია ასე გააკეთოს ეს ანალიზი და მეორეა გამოაქვეყნოს და საჯარო გახდეს მოსახლეობისთვის. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის. ჩვენ შევეცდებით რომ დავუკავშირდეთ გორის მუნიციპალიტეტის შესაბამის სამსახურს
არსებობს ასეთი სამსახური, რომლის ხელმძღვანელია ბონდო მარუაშვილი და ჩვენი ვებგვერდის მოკითხველს შესაძლებლობა ექნება, რომ გაეცნოს მათ პოზიციას ამ კვლევასთან დაკავშირებით. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.